Pandemiis dasrulebis tanave akhal teatrs da kulturis tsentrs gaxsnis David Doyashvili. Teatris tsnobilma rejisorma akhali teatris restavrirebuli shenoba dagvatvalierebina. Qopili rkinigzelta sakhli 1950 cels ashenda da aghdgenamde bolo tslebshi avariuli iqo. Uchoulo interpretatsiebis da fantazis mkone teatris rejisori da misi dasi tsarmodgenebs sva teatraluri dasebis mzgavsat ver martavs. Romara datsesebuli shezguldobi da pandemia teatri manamdes unda gaxsniliqo. წამოდინ ლიზა, აი ეს არის დარბაზი, რომელიც სადაც აი ამდენი ხანი მე პირადად ველოდები და სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ ესეთი ტექნოლოგიების სცენა საქართველოში უბრალოდ არ იქნება. ამაღელვებელი და ყოველთვის სანახაობრივი სპექტაკლების ნოვატორი ავტორი პანდემიის დროს ახალ თეატრს აშენებს. ახალი თეატრი უძველეს ნაგებობაში გაიხსნება, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და უბრალო რემონტი კი არა, აღდგენა და სპეციფიკური რესტავრაცია დასჭირდა. ეს არის ნამდვილად ისტორიული მემკვიდრეობა და ამიტომ ძალიან ბევრ ხალხთან ერთად ვიმუშავთ იმაზე, რომ თუ რამე იყო აღსადგენი აგვიდგენთ, ვარებია რაც იყო შეგვინარჩუნებინა აბსოლუტურად. რეჟისორ დავით დოიაშვილის ახალი თეატრი ჟანრებისაგან თავისუფალია და სცენას უთმობს ყველა ახალგაზრდა ნიჭიერ რეჟისორს, ვინც მომავალში კარგ სპექტაკლს დადგას. მე მინდა რომ თეატრზე შეცვალოს სახელი და დაერქვას ახალი თეატრი და ძალიან მინდა იმაში რომ ეს იყოს თეატრი ახალი თაობისთვის და მაგრამო მგონია რომ თეატრი დღეს როგორც არაფს დროს ისე საჭიროებს განახლებას და რაც თავარია ახალი თაობის მოყვანას ისე თეატრში დრო გამონახავთ რომ არა პანდემია ამ მოკლე დროში ვერც ამ თეატრის აღდგენას შეძლებდა და დოიაშვილი გუყოლა მისი თეატრის დღევანდელი რეპეტიციებიც არასრულყოფილია და ის რაც დღეს ხდება თითოეულ მათგანზე აისახება არც თეატრი გვაქვს მარტო დრამა ხო ეხა დრამაც არა ის ტრაგედია რაც დრამა კიდე ესეთია ადვილი ფორმა ეხა რაც ხდება გარე ტრაგედია შაშრია შაშრი ბოლოკი არ არის მაგრამ საშიში ამ უცნაურმა სიტუაციამ აჩვენა რომ ქართულ თეატრში გარდაუვალი ცვლილებების და ახალი კიდევ უფრო მეტად ღრმა და შინაარსობრივი სპექტაკლების დრო მოვა რამე გაიგო შაშლილი იქნებ მე თვითონაც არ დავიღებდა აუცილებლად ცვლილებებს პანდემიამ დააკეთა ის რომ ადამიანები უფრო დაფიქრნენ რაღაცეებზე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანზე დაიწყებენ გამოსვლას დღეს როგორც არასდროს საჭირო იმაზე ლაპარაკი რაზე სხვა არ ლაპარაკობს უფრო ღრმაზე და მნიშვნელოვანზე ეს არის დღეს თეატრის ფუნქცია ბავშვობაში ორი ოცნება ჰქონდა, უნდოდა გამოსულიყო კეთილი ადამიანი და გამხდარიყო თეატრის რეჟისორი. პოლიტიკა და პოლიტიკოსები არასოდეს უყვარდა და არც არასოდეს აინტერესებდა. თუ რაიმე მნიშვნელოვანი სათქმელი ჰქონდა, ყოველთვის საკუთარი სპექტაკლებით ამბობდა. თეატრი არის ჩვენთვის ორი სახე, თეატრის ოცხალი და მკვდარი თეატრი. აი მკვდარი თეატრი არ მიყვარს და ვცდილობ რომ არ გავაკეთო. კვარი თეატრი არის თეატრი რომელიც დაფუძნებულია არასიმართლეზე და არ არსებობს აქ და ამ წუთას. აი ქართული პოლიტიკა არის მკვდარი თეატრი. შეზღუდვების დაწესებამდე ერთი დღით ადრე ახალი წარმოდგენის გენერალური რეპეტიცია ჰქონდა, თუმცა იმ საღამოს ქვეყანაში ყველაფერი ერთდროულად გაჩერდა. აი დაახლოებით ალბათ ის 9 თვის ფეხძიმე ქალი შვილს რო ვერ გააჩენს და მე ერთი წელი ატარებს კიდე. აი ეგრძნობა. როცა ვკითხეთ მის წარმოსახვაში პანდემიას ყველაზე მეტად რომელი პიესა ასახავს, გვითხრა რომ ასეთი პიესა უკვე შეარჩია და მალე დადგამს. სოფოკლე ოიდიპოს მეფე. ეს არის პირდაპირ, იმიტომ რომ იქაც პიესა იწყება ჭირით, რომ ჭირია, ადამიანები იხოცებიან და გამოსავალი არის საკუთარ თავში ჩახედვა, საკუთარი შეცდომების პოვნა და განწმენდა. ალბათ ეს ყველაზე მეტად მიესადაგება დღევანდელ დღეს და ამის რეპეტიციებიც დაწყებული მაქვს. ახალ თეატრს უძველეს ყოფილ რკინიგზელთა სახლის განახლებულ შენობაში პანდემიის დასრულების თანავე გახსნის. დავით დოიაშვილის ახალი თეატრი ნიკოლ ორთგიფანიძის ნაწარმოების მიხედვით შექმნილი დრამატული მუსიკალური სპექტაკლით გაიხსნება.